Globarom, dacă te-a cunoscut, ჩვენს კითხვებს, იქნებ გვითხრათ, დაკითხული ხართ თუ არა, ან გამოკითხული, ან ამ საქმე, ეს საქმე, ეს ინციდენტი, რომ ამ ინციდენტზე რომ იყო საქმის წარმოება, დაწყებული ეს ინფორმაცია თუ გქონდათ. Când ești მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს, მარტივად შემიძლია გითხრათ, რომ მე დღეს არ ვაპირებ უშუალოდ ინციდენტის დეტალებთან დაკავშირებით საუბარს. Იმიტომ რომ ამ ხალხის მიზანი, ვინც დღეს წამოწია ეს თემა, არის რომ ყურადღება გადაგვატანონ 6 თვის წინ მომხდარ რაღაც კონკრეტულ ფაქტზე. Მნიშვნელობა არ აქვს კონკრეტულ ვითარებას და დეტალებს. Მე დაკითხული ამასთან დაკავშირებით არ ყოფილვარ, არც გამოკითხული არ ყოფილვარ. Იყო თუ არა ამასთან დაკავშირებით გამოძიება ჩემთვის უცნობია. Tumca, უცნაური მომენტია ერთი, რომ მაშინ გამოძიებამ, როგორც ჩანს, ვერ მომიცნო იქ კადრებში. Და დღეს, როდესაც ეს კადრები დაიდო, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ჩემი ნაცნობისთვის შეუძლებელი იყო გარჩევა, მე ვიყავი იქ თუ არა. Ჟურნალისტებმა მაინც ზუსტად გაიგეს, იმიტომ რომ გონია, რომ წყარო ამათვის, ამ ჟურნალისტებისათვის, ვინც დღეს საინტერესთა ამით და გვარო, აი პავლე კუბლაშვილიც იქ იქნებოდა. Ბატო პავლე, დავაზუსტებ რა შეკითხვას. Ბატო პავლე, არ ვამბობ ამას, რომ ჟურნალისტების კადრებში ვაშეთორდიანი, ადვილოდ ვიცანი, მაგრამ თქვენ ვერ გცნობთ ამ კადრებში. Ანუ ჟურნალისტებმა უკვე დაგირეკეს, გამზადებულებმა იცოდნენ, რომ თქვენ ფიგურირებდით კადრებში და გთხოვეს კომენტარი და ეს თქვენ გარწმუნებთ, რომ მათ მიაწოდეს ამის შესახებ ინფორმაცია? Იყო ნაწილი ასეთი ჟურნალისტებისაც, რომელსაც ეგეთი ფაქტი ჰქონდათ. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ერთი და იგივე ოთახიდან იმართება. Ამიტომ არ მინდა დეტალებზე საუბარი. Ისე რომელი ხართ ამ ვიდეოში, მე ისიც ვერ გავარჩიე, ბატონ პავლე. Ვისაც აკავებს, ალბათ უკან გაყავს, ხო? Ea cu cacao sunt așa, tot de aici, sunt mai nandulat. Ai e clar, ești tot mai mgonit. Ești din amra ce mi-ți leau, cu asta, sva, arana e detal, sam sa crezi în dacă o șevit. Sagerul, arganul, hilau, martiu, mi-ți zis camo, rom, vigața, surs.